სომხეთის საზღვრის დემარკაციის ფარგლებში საქართველოსთვის სოფელ ჯილიზას დაბრუნებას გეგმავს. ამის შესახებ ინფორმაციას სომხური მედია ავრცელებს. სოფელი ჯილიზა ორი ქვეყნის საზღვარზე სომხეთის ლორის ოლქის ალავერდის რაიონში მდებარეობს. სომხეთი და საქართველოს სახელმწიფო საზღვრის დემარკაციის საკითხს 1992 წლიდან განიხილავენ, ხოლო 1996 წლიდან ორ ქვეყანას შორის საზღვრის დელიმიტაციისა და დემარკაციის კომისიები ფუნქციონირებს. მედიის ცნობით სომხეთის საზღვრების დემარკაციაზე როგორც საქართველოსთან, ისე აზერბაიჯანთანაც მუშაობს. შეშფოთებული ვარ ახლანდელი დისკურსით საქართველოში, რომელიც გამოწვეულია პარტია ქართული ოცნების მიერ კონსტიტუციაში ცვლილების შეტანისა და ახალი კანონის ოჯახური ფასეულობებისა და არასრულწლოვანთა დაცვის მიღების ინიციატივით. ამის შესახებ ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა კომისარმა დუნია მიატოვიჩმა განაცხადა. ის მიიჩნევს, რომ საქართველოს ხელისუფლების ახალი საკანონმდებლო ინიციატივა ადამიანების უფლებებს ზღუდავს და დემოკრატიული საზოგადოების პრინციპებს ეწინააღმდეგება. მიატოვიჩი ხელისუფლებას მოუწოდებს პატივისცემ LGBT თემის უფლებების დაცვის ვალდებულებებს. ქართველ პოლიტიკოსებს კი ახსენებს, რომ წინა საარჩევნო დისკრიმინაციული რიტორიკის გამოყენება მიუღებელი და დასაგმობია. ქართული ოცნების კანონპროექტით შეშფოთებულია ასევე საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International, რომელიც წერს, რომ შემოთავაზებული ინიციატივა არის აშკარა თავდასხმა ადამიანის და განსაკუთრებით LGBT ადამიანების უფლებებზე საქართველოში. ცნობისთვის, ქართულმა ოცნებამ პარლამენტს ახალი კანონპროექტი წარუდგინა, რომელიც საზოგადოებას LGBT პროპაგანდისა და ფსევდოლიბერალური იდეოლოგიისგან დაიცავს. ქართული ფეხბურთის ეროვნულ ნაკრებს გამარჯვება და ევროპის ჩემპიონატზე გასვლა მიულოცა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ. საქართველოს ფეხბურთის ეროვნულ ნაკრებს მათ მწვრთნელებს სრულიად საქართველოს და უცხოეთში მყოფ თანამემამულედ, ჩვენის მხრიდანაც ვულოცავთ გამარჯვებას. მრავალი წლის შემდეგ ეს იყო ისეთი სიხარული, რომელმაც მოიცვა მთელი ერი. შევნიშნავთ იმასაც, რომ ბოლო დროს სპორტის სხვა სახეობებში ძალიან დიდი წარმატებები იქნა მიღწეული. ღმერთმა დალოცოს თითოეული ფენგანი და შეგაძლებინოთ ქვეყანა კლავაც გამარჯვებებით გაგეხარებინოთ. მამაშვილური სიყვარულით ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, კითხულობთ უწმინდესის მისალოდ წერილში. სასამართლოზე სახელისუფლებო თავდასხმების ინდექსის თანახმად, სასამართლო მართლმსაჯულებაზე სახელისუფლებო თავდასხმებისგან თავისუფლებით საქართველო ევროპის საუკეთესო ათეულში მეცხრე ადგილზეა. კავკასიასა და შავიზღვისპირეთში ლიდერობს. პოსტსაბჭოთა სივრცეში ესტონეთის და ლიეტუვის შემდეგ მესამე, ხოლო მსოფლიოს მასშტაბით 27 პოზიციაზეა. აღნიშნულ ინფორმაციას დემოკრატიის კვლევის მოწინავე ორგანიზაცია დემოკრატიის მრავალფეროვნება აქვეყნებს, რომელიც სასამართლოს კეთილს ინდიციერებაზე ხელისუფლების შეტევებს იკვლევს. აღსანიშნავია, რომ 2012 წლის მონაცემებით საქართველო რეიტინგში 96 ადგილზე იყო. 11 წელიწადში კი სარეიტინგო პოზიცია 69 ადგილით გაუმჯობესა. ამჟამად კი იგი ევროკავშირის 21 სახელმწიფოს და ყველა კანდიდატ ქვეყანას უსწრებს. სტუდენტებისთვის განკუთვნილი 4-თვიანი სტაჟირების პროგრამა 1 სექტემბრიდან ამოქმედება და წლის ბოლომდე გაგრძელდება. განათლების სამინისტროს ინფორმაციით, შესარჩევი ეტაპი ივლისიდან დაიწყება და აღნიშნულ პროგრამაში 3000-ზე მეტი სტუდენტი ჩაერთვება. რაც შეეხება შესარჩევ კრიტერიუმებს, იგი ჯერ ბოლომდე არ არის ჩამოყალიბებული, თუმცა ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა მაღალი აკადემიური მოსწრება იქნება. რაც შეეხება უშუალოდ სტაჟირების შეფასების პროცესს, განათლების მინისტრის გიორგი ამილახვარის განცხადებით, სტუდენტების შედეგების მიხედვით სხვადასხვა სახელმწიფო სამსახურში სამუშაოდ დარჩებიან. საქართველოში შობადობის მაჩვენებელი წინაწელთან შედარებით 5%-ით შემცირდა. ამის შესახებ ინფორმაცია სტატისტიკის 2023 წლის კვლევაშია აღნიშნული. მათივე ცნობით, ცოცხლად დაბადებულთა რიცხოვნობამ 40,214 ბავშვი შეადგინა, საიდანაც 21,010 ბიჭი, 19,204 კი გოგოა. ამასთან 2023 წელს ყველაზე მეტი ბავშვი დედაქალაქში დაიბადა, ხოლო ყველაზე მცირე რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონში.
რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის განცხადებით რუსეთი ევროპაზე თავდასხმას და ნატოსთან ომს არაპირებს და ამის თაობაზე საერთაშორისო მედიის ცნობების სისულელეა. მისი თქმით, კოლექტიური დასავლეთი აღნიშნულ ინფორმაციას საკუთარი მოსახლეობის შესაშინებლად ავრცელებს, რადგან ამერიკის შეერთებული შტატების თანამგზავრებს დიდი და ძლიერი რუსეთი ეშინიათ. ვლადიმერ პუტინმა ასევე აღნიშნა, რომ ჩრდილო ატლანტიკური ალიანსისა და რუსეთის სამხედრო ხარჯებში საკმაოდ დიდი განსხვავებაა. 2022 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებს 811 მილიარდი დოლარის ოდენობის სამხედრო ხარჯი ჰქონდა, ხოლო რუსეთს 72 მილიარდის. ჩვენ არავის შევხები ვართ, ჩვენსკენ მოდიოდნენ. ჩვენ რა, ოკეანის იქით ამერიკის შეერთებული შტატების საზღვართან გადავდიოდით? არა, ისინი ჩვენ გვიახლოვდებიან და მოგვიახლოვდნენ და ჩვენ რას ვაკეთებთ? მხოლოდ ვიცავთ ჩვენს ხალხს ჩვენივე ისტორიულ ტერიტორიებზე, აცხადებს პუტინი. Რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ნატო მიზანმიმართულ პროვოკაციებს განაგრძობს და რუსეთის საზღვრებთან დამატებითი საფრთხეების შექმნას ცდილობს. რუმინეთის საჰაერო ბაზის გაფართოება კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ჩრდილოატლანტიკური ბლოკი აგრძელებს აღმოსავლეთ ევროპისა და შავი ზღვის რეგიონის აღვირახსნილ მილიტარიზაციას. ეს ყველაფერი მიზნად ისახავს ბლოკის მოკავშირეების მომზადებას ჩვენს ქვეყანასთან პოტენციური შეტაკებისთვის, ვკითხულობთ საგარეო უწყების განცხადებაში. ამავდროულად, უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა პიტერ სიარტომ გააკრიტიკა საფრანგეთის პრეზიდენტის რამდენიმე კვირის წინ გაჟღერებული მოსაზრება უკრაინაში დასავლური ჯარების შესაძლო გაგზავნის თაობაზე. როდესაც საქმე ეხება ნატოს ზოგიერთი წევრი ქვეყნის სახელით უკრაინაში ჯარების გაგზავნის შესაძლებლობას, ეს მართლაც საშიშია, რადგან ჩვენ არ გვინდა საფრთხის წინაშე აღმოჩნდეთ. ახლოვდება მესამე მსოფლიო ომის დაწყების საშინელი რისკი, განაცხადა სიარტომ. ლატვიამ რუსეთის ელჩი პერსონა ნონ გრატად გამოაცხადა და მას ქვეყნის დატოვების ვადა 10 აპრილამდე განუსაზღვრა. ლატვიის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში ნათქვამია, რომ რუსეთის საელჩოს დროებითი რწმუნებული გაფრთხილების მიუხედავად არაკორექტულ საჯარო კომუნიკაციას აგრძელებდა, რაც მიზნად ლატვიის ხელისუფლების დისკრედიტაციას ისახავდა. 2024 წლის 27 მარტს რუსეთის საელჩოს საქმეთა დროებითი რწმუნებული ლატვიის საგარეო საქმეთა სამინისტროში დაიბარეს. რუსეთის საელჩო ლატვიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მკაცრი გაფრთხილებების მიუხედავად აგრძელებს არაკორექტულ საჯარო კომუნიკაციას, რომელიც მიზნად ისახავს ლატვიის სახელმწიფოს საჯარო ინსტიტუტებისა და ხელისუფლების დისკრედიტაციას, ასევე ლატვიაში საზოგადოებაში სიძულვილის გაღვივებას, ნათქვამია განცხადებაში. რუსულმა ძალებმა გასულ ღამეს უკრაინაში მასშტაბური საჰაერო იერიშები განახორციელეს. მათ სხვადასხვა ტიპის რაკეტები და დრონები შავი ზღვიდან, ყირიმიდან და კურსკის ოლქიდან გაუშვეს. უკრაინას საბრძოლო მასალების დეფიციტის შევსებას პირდებიან ევროპის ქვეყნები. საფრანგეთის თავდაცვის მინისტრის სებასტიან ლეკორნუს თქმით, ახლო მომავალში ისინი ქვეყანას 78 ჰაუბიცას გადაცემენ და საარტილერიო ჭურვების მიწოდებასაც გაზრდიან. ამასთან ჩეხეთმა ევროკავშირის წევრი და არაწევრი ქვეყნებისთვის ინიციატივა შეიმუშავა, რომელიც უკრაინისთვის დამატებითი საბრძოლო მასალის შეძენას ითვალისწინებს. აღნიშნულ გადაწყვეტილებას მხარი დაუჭირა გერმანიის მთავრობამ. ისინი კიევისთვის 10,000 საარტილერიო ჭურვის გადაცემას გეგმავენ. ევროკავშირის ელჩები უკრაინასთან თავისუფალი ვაჭრობის გაგრძელებაზე შეთანხმდნენ. ბელგიის ინფორმაციით, რომელიც ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანაა, ელჩებმა მოახერხეს დაბალანსებული მიდგომის პოვნა უკრაინის მხარდაჭერასა და ევროკავშირის აგრარული ბაზრის დაცვას შორის. დოკუმენტი, რომელიც დასამტკიცებლად ევროპარლამენტს გადაეცემა უკრაინის სოფლის მეურნეობის პროდუქციის ევროკავშირში ექსპორტზე იმპორტის გადასახადებისა და კვოტების შეჩერების კიდევ ერთი წლით გახანგრძლივებას ითვალისწინებს. ევროკომისიამ ასევე პირობა დადო, რომ მიიღებს ზომებს უკრაინული ხორბლის იმპორტის მკვეთრი ზრდის შემთხვევაში, გადასახადები კვლავ აღადგინოს. ასევე ევროკომისია შეუძლია მიიღოს გადაუდებელი ზომები და გამოიყენოს ნებისმიერი ბერკეტი, რასაც საჭირო ჩათვლის, თუ უკრაინული იმპორტი მნიშვნელოვან შეფერხებებს გამოიწვევს ცალკეული ქვეყნების ან მთელი ევროკავშირის ბაზარზე.